ანბანის კოშკის ასაშენებლად გასულ წელს ბიუჯეტიდან 62 მილიონი ლარი გამოიყო. მისი მფლობელი ბათუმის მერიაა, რომელმაც კოშკი მართვის უფლებით ბულვარს გადასცა. უცნობია ვისი განკარგულებით, მაგრამ ამ კოშკს ჯერჯერობით ერთადერთი მოსარგებლე. ტელეკომპანია რუსთავი ჰყავს. ბათუმის მერიის ადმინისტრაციის უფროსის განცხადებით სახელმწიფო ბიუჯეტით აშენებული შენობა კერძო კომპანიამ ყოველგვარი სამართლებრივი დოკუმენტის რეფორმების გარეშე გამოიყენა. რუსთავიში ამ თემასთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებენ და ამის მიზეზად ტელეკომპანიის იურისტის შვებულებაში ყოფნას ასახელებენ. სახელმწიფო დაცვის თანამშრომლები ანბანის კოშკის შენობაში არ გვიშვებენ მიზეზად დაზიანებულ ლიფტს და უფროსის ბრძანებას ასახელებენ. მიდის სარემონტო სამუშაოები და ხო შენობა რომ გაფუჭდეს ლიფტი. ეს არის გაფუჭებული ამ მდგომარეობაში კეთდება. ბათუმში ანბანის კოშკის ასაშენებლად სახელმწიფო ბიუჯეტიდან 60 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯა. თუმცა ამ შენობის ჯერჯერობით ტელეკომპანია რუსთავი ორი სარგებლობს. სხვებისთვის კი ამ შენობის კარი ჩარასულია. ანბანის კოშკის მფლობელი ბათუმის მერიაა, რომელმაც კოშკი უზუფრუქტის წესით ბათუმის ბულვარს 10 დღის წინ გადასცა, მაგრამ ვიდრე მართვის უფლებით ბათუმის მერია სხვას მისცემდა ანბანის კოშკით, უკვე ისარგებლა ტელეკომპანია რუსთავი ორმა. მერიის ადმინისტრაციის უფროსის განცხადებით სახელმწიფო ბიუჯეტით აშენებული შენობა კერძო კომპანიამ ისე გამოიყენა, რომ რაიმე სამართლებრივი დოკუმენტი არ არსებობს და არც თანხა გადაუხდია სარგებლობისთვის. რუსთავი ორი ამ თემაზე კომენტარს არ აკეთებს მიზეზად ტელევიზიის იურისტის შვებულებაში ყოფნას ასახელებს. რუსთავი ორმა განახორციელა და ახორციელებს მაუწყებლობას ამ ობიექტიდან. ამ ეტაპზე წერილობით დოკუმენტი არ არსებობს, თუმცა ფაქტი არის ფაქტი სარგებლობდა და ახორციელებდა მაუწყებლობას. ამ ფაქტს უკანონოს უწოდებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წევრი მაია ქათამაძე. სარგებლობის უფლების გადაცემის შემთხვევაში აუცილებლად უნდა არსებობდეს აღმასრულებელი ორგანოს მერიასა და ასევე დაინტერესებულ პირს შორის წერილობითი ხელშეკრულება. ისაფუძველზე მაუწყებლობდა რუსთავი ორი ანბანის კოშკიდან ეს კითხვა საკრებულოს ხდომაზე ირაკლი ჩავლეიშვილმა რამდენჯერმე დასვა. წერილობით ქალაქის მერსაც მიმართა, თუმცა პასუხი დღემდე არ მიუღია. ოპოზიციონერი დეპუტატი იმასაც აპროტესტებს, რომ 62 მილიონიანი ქონება განსაკარგად ბულვარის ადმინისტრაციას გადასცეს. შიგნით შესვლას კი მხოლოდ რუსთავი ორის ჟურნალისტები ახერხებენ. მე მაქვს გონივრული ეჭვი იმასთან დაკავშირებით, რომ რუსთავი ორი მალავს თავის გადასახდელებს, იმიტომ რომ არ არსებობს ხელშეკრულება რისაფუძველზეც უნდა მომხდარიყო გადაცემა აი ამ ანბანის კოშკიდან. ანბანის კოშკის სიმაღლე 130 მეტრია. შიგნით დაგეგმილია სატელევიზიო სტუდიების, რესტორნისა და კაფე ბარების მოწყობა.